Ragabuli formirebis ertetje ragabuli formirebis khanzvanels professional samkhedro samdenadats mevitsi baton zurab iremats es is shenertia romelis tkas chogataurisa da sandredis sazvarse ezodebul novis territorias baton zurab is mens tu sheleba randomime sitqit vitkharit tkveni ak mobrzanebis mizezi amnai reformit mobrzanebis mizezi da იქნები სიც გითხრათ რას აპირებთ ქართველი კაცისთვის შემომე გოგორო ასეთი ფორმით მობრძანება საერთოდ მიუღებელია მაგრამ დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე მე იძულებული ვიყავი და ვალდებული ვიყავი შესულიყავი ჩოხატაურის ტერიტორიაზე ხელოვნებაში მაგრამ როგორც ჩოხატაური ისე ოზონგეთის ტერიტორიაზე ხელოვნებაში არა მაგრამ შესულიყავი განვინ მე მომეკლან დამერბიან რაღაცა ეს მაგრამ მე ცხოვრებაში არ გამიკეთებია და არ ჩემშენ არის გავუკეთებია ჩვენი მოვალეობა იყო შესულიყავი ჩოხატაურის ტერიტორიაზე დაგვეცვა ჩოხატაურის და ზედა გურიის რეგიონში აღგვედგინა კანონიერი ხელისუფლების ხელისუფლება ფაქტობრივად იმიტომ რომ მე ვარ ერთ-ერთი სოდაშვილის ძლიერი შენაერთის მეთაური და ვალდებულად ვთვლი რომ მემსახურო კანონიერებას განეკეთო და ფაქტობრივად ჩოხატაურში ოზურგეთში რაც ხდებოდა ჩვენ იდეებს ჩვენ კანონს ესე ძინავდებოდა განეკეთ და შეიარაღებული ფორმები რომელიც ჩოხატაურში ოზურგეთში იმყოფებოდა ესენი კანონგარეშეც არის ჩვენს მიერ გამოცხადებული რამოდენიმე დანაშაულია მაგათმიერ მომხდარი ხალხი აწეოგებული იყო ხდებოდა დანაშაული მაფიოზურ სტრუქტურებთან ჰქონდათ კავშირი მაგათ და ჩვენ შევეცადეთ რომ შემოსულიყავი ჩოხატაურში აღგვედგინა კანონიერება შემდგომში მე პირადად მინდოდა ოზურგეთის რაიონში მქონოდა დისლოკაციის ადგილი ჩემშენაერთს მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს ახლა თქვენთვის მაგას რომ მე ვის დავემორჩილებოდი რა შეიძლება საერთოდ დავემორჩილებოდი ბატონ გია გოგიბერიძეს გია რა მე მგონი გოგიბერიძეს აი პიროვნება რაიონს ხელშეუზე უყარს მე მგონი არ ხდებია რა რაიონი აფასებს მაგას სადოლებაში მაგ მოსახლეობა და მე შევეცადო შემოსულიყავი წინ აღმიდგა ჩოხატაურის ეგრეთ წოდებული გვარდიის შენაერთი ნუ იქ რაღაც გზა გადაჭრეს და რაღაცა მოვდიოდი მძიმე ტექნიკით შემიძლია ეს დამეღვარა შემიძლია შემოსულიყავი პირდაპირ ჩოხატაურში მაგრამ შევეცადე რომ ქართველებს შორის ეს არ მომხდარიყო ბატონო ზურაბ ესე იგი მე რამდენადაც გავიგე მიუხედავად იმისა რომ სხვადასხვა ასე ვთქვათ ჩვენი იდეური და პოლიტიკური ასთასხობის მიუხედავად თქვენ მზად ეყავით ჩამდგარი ყავით და მზად ახარ ჩადგეთ ერის სამსახურში თქვათ დღევანდელ დღეში ინფორმით რაც არის თქვათ ზონა აფხაზეთში მე ვალდებულად და გადადოთ ის ჩვენი პრობლემები რომელიც თქვათ მე ვალდებულად ვთვლი როგორც ქართველი კაცი მე 12 აფხაზეთში ზურული პირადად ეხლა გადასამალია მე თქვენ შეიძლება გაგესაულოთ პირდაპირ რომ მე დასამალები არაფერი არ თელემალესმული გამიცის ზურა ირემაძე ერთ-ერთი ძლიერი შენერალის მეტაური იმყოფება გამსახურდიას ზვიად გამსახურდიას დაგონდებულ შენერალებში მე ვიყავი ერთ-ერთი ძლიერი შენერალის დაზვერის სამსახურის უფროსი საქართველოს რესპუბლიკის გვარდიის თქვენ რომელი გვარდიასაც თქვენ გყავთ თქვენ ფედერალურში ფაქტორი ხელისუფლებას მაგრამ დღევანდელ სიტუაციიდან გამომდინარე მე ვალდებულად ვთვლიდი ჩემ თავს რომ მე ჩემი ერის გვერდზე დამდგარიყავი ხელოვნებაში მაგ აფხაზეთის პრობლემა და ქართული თვითშეგნების აღორძინების პრობლემა გესმით მე მზად ვიყავი რომ შევიდოდი ჩოხატაურში დამესვენა ჩემი მეგობრები ხელოვნებაში მაგ ჩემი მეომრები თქვენ კარგად ნახეთ მაგ ჩემი მეომრები ძალას წარმოადგენენ ეს როგორც არც ჩოხატაურისთვის არის ეს საინტერესო რაც ოზურგეთისთვის რომ მე შევიდოდი იმას განეშნავდა რომ ვიღაცა შეურცხმო მიიღენები ან რაღაცეებს მე აბაშაზის ყოფილიყო არ ცენახშიც ყოფილიყო ყველა ლანჩხუთის გამო გამოვიარე მაგრამ იქ არავისთვის არავითარ შეურცხმო არ ყოფილა მე თვითონ შეგიძლია გადაიღოთ ჩახვიდეთ დაბლა ქვემონოღაში ჩახვიდეთ ამაზე ლაპარაკი არ არის ოზურგა ეს სხვადასხვის ცოტა ისეთი მისასამებელიც არის რომ არ ყოფილა ასეთი როგორც იტყვიან ომს რომ მოძდესო ასეთი ფაქტები თქვენ შენერთის ყოფნას ამ რაიონში ჯე არ გამოუწევია ეს ხვისწორობით ღმერთმა დაგვეცოს ქართველშორის ყაჩაღობისა და მარადიორის ფაქტი იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეროვნული გვარდიის მთავარი სამმართველოს ვახტან კობალიას ბრძანება ბატონი ვახტანგის რომ თუ რაიმე მარადიორის ფაქტებს ჩვენ წავაწყდებით გზაზე ადგილზე მოხდეს მიმართი ლიკვიდაცია იმიტომ რომ ჩვენ არ მოვდივართ დასარდებოდ და არ მოვდივართ საყაჩაღო და სამაიმონოდ მე სხვადასხვა ჯემო მეგობრებო მე მყავს ორი შვილი თორო თბილისში და მყავს ძალიან კარგი ოჯახი ფულიც ამაკ ყველაფერი მაქვს ცხოვრება და იმედო მაგარ მოსულო რომ ვიღაც გურულს ან მეგლებს ან იმერს რაღაცა წავატვირთ
მე ჩემი საქმე მაქვს, მე მაქვს პოლიტიკური გესმით როგორი ვიცი, ჩემი იდეა გამაჩნია და გასაგებია იმას ეს ამიშოს რომ მაქვს ამოვიდა და გურიის ერთ-ერთ რეგიონში დაუშვა ჩოხადაურში ვიღაც არ მანდილოსაც რაღაცა აგადრო ჩემი შენერეთის ვიღაც წარმომადგენელმა ან იქ რაღაცა რაღაც წაართოს ეს არის საქციელი რომელსაც შეადგენს სხვადასხვა ფაქტორული ხელისუფლების ყველა შენერეთ ხედრიონი მდგომარეობაში მაგის საყალიბო ყაჭაპური ფორმირებები როა დანარჩენები გესმით მე ახლა არ ვთვლი მაგას გვარდიას ყაჭაპურად იქ რაღაცას მაგრამ არის შენერეთები რომლებიც დანაშაულ ჩადიან ეს ეგრე რუსები რომ სემები ზურუდონი დივარი რა თქმა უნდა მე სხვადასხვა მოდიოდი კეთილი გაძახვით მაგრამ ვიღავი მისახურა ჩემი ერისათვის ხოლო დასვენების შემდეგ ამიგეთ და წინაღმდეგა არაკანონიერი ჯა ხუნტოს არაკანონიერი სამხედრო ფორმირება რომელიც ემსახურება ფაქტორული ხელისუფლება. ბადანზა ჩვენ ისევ სახელმწიფო რელსებზე გადავდგინდით თუ შეიძლება ერთ ასე ვთქვათ ჟურნალისტურ შეკითხვას დაგისვანთ. როგორც სამხედრო პირს გიტოვებთ უფლებას რომ არ მეპასუხოთ. ბოლო ხანებში რატომღაც ამ ბოლო დღეების განმავლობაში გავრცელდა ხმები რომ რაღაც განხეთქილებას აქვს ადგილი როგორც საერთოდ ხდება ხოლმე ბატონ ვახტანგ ქობალიასა და თქვენ შორის ეს ვახტანგ ქობალიასა და ჩვენ შორის განხეთქილება არასდროს არ იქნება საერთოდ. ვახტანგ ქობალია არის პიროვნება, რომელიც ეროვნულ ინტერესებს ემსახურება. მან თავისი ოჯახი შესწირა ეროვნულ ინტერესებს, განიგეთ? ესევე როგორც მე, ესევე როგორც ყველა შემო მეგობარო, მეგონი მეგობრები დამეთანხმება მასში და ისე რომ ვახტანგ ქობალია რაიმე რაღაც იქ, ვითომ მე ვახტანგ ქობალიას არ ვემორჩილებ, მე ასე დაარავის არ ვემორჩილებ. მე შემემორჩილებ კანონს. ეს იმას ანიშნავს რომ მე არავის არ ვემორჩილები როგორც პიროვნებას მე ვემორჩილები კანონს მე ვხედავ რომ კანონმდებლობის კანონგარეშე ცხადდები ფაქტობრივი და როგორც კანონიერი ხელისუფლების კრიტიკა მე მაშინ უნდა დავიზულებული ვარ კანონის ჩარჩოში ჩავჯდე განიგეთ მაგრამ როცა ვხედავ რომ არაკანონიერი ხელისუფლება მე მაცხადებს კანონგარეშე მე იზოლებული ვარ კანონში შევიდე იმიტომ რომ მე ადგილზე ესე იგი როცა კანონიერი ხელისუფლება არა ფაქტობრივი ხელისუფლება არაკანონიერი მაცხადებს კანონგარეშე მე ვიზოლებული ვარ იმ ადგილზე კანონიერება აღადგინო განიგეთ ჩემი მისია რა. ჩემი მისია კი არა ეს ის, ჩვენი ერის მისია ფაქტობრივად. მე ამ ერის ამის დღევანდელ პერიოდში არ ვიცი, სოფელ ლოგაში, ჩოხატაურის პერიოდში მე ვარ ამ იდეების გამოდარებული რა. Ну დღესდღეობით ისე მოხდა რომ ეს ჩვენ ყველა ამ იდეის გარეშე გავერთიანდით, ბატონო ვახტანგ ქობალიამ ხელი მოაწერა ბოლო ყვაჩში და მოხდა შეთანხმება რომელიც ითვალისწინებს დღესდღეობით უპირველესად ჩვენ წინ მდგარ ამოცანის აფხაზეთის ომის პრობლემების გადაჭრას. თქვენც ალბათ რა თქმა უნდა მე ვიცი ბიჭების განწყობა, მე ვიცი თქვენი განწყობა, მზად ახართ უბრალოდ ესე იგი რაღაც ასე ვთქვათ საკითხებში შეუთანხმებლობა და ალბათ უფრო ტექნიკური საკითხების გადაჭრა აგვიანებს ამ გეთანხმებით ამაში ვიდრე ყველა ქართველი საერთოდ ვალდებულია რომ საერთოდ პრესაგან დაიცვას თავისი სამშობლო. მე ხელოვნებაში მაქვს რომ პიროვნები რომელსაც ფაქტობრივად იარაღის დადება შეუძლია. მე დღეს დაურწმუნდი საერთოდ საქართველოში. როცა ზოგი პიროვნები ხელოვნებაში მაქვს მათზე ფსიქოლოგიურ ზეგავლენას მოახდენენ, ისინი ყველა იზოლებული ხდებიან ავტომატიკურად ფილტრთობებით გამოვიდნენ. ეს მოხდა ჩვენც წინ ფაქტი. ეხლა მე ხელოვნებაში რა მაქვს? მე თუ დავიძერი ჩოხატაურის მიმართულებით ხელოვნებაში ფაქტობრივი ხელისუფლების ზოგერთმა წარმომადგენელმა, მე შეგულისხმობთ არ მივაყენებ ამ პიროვნებები არიან. ამიტომ ისინი ახორციელებენ თავის მოვალეობას. აგედაცია ერში, ხელოვნებაში მაგ ერის ერთ ნაწილში, გურის რეგიონში გაატარა ესეთ რომ მოდიან დამ ესე იგი ბარბაროსები, ბანდიტები, ყაჩაღები და მთელი გურის რეგიონი ფაქტობრივად ხელოვნებაში მაგ ესო შეხვედრის რეგიონი შეიარაღა თოფები და დამედგა ტანგებიც წინ თოფები და ტანგებს და ბეტერებს და ბერდებს რა უნდა აკვნას მან თოფები დგას. თუ ეს შეიძლებოდა თუ მე იძულებული ვარ როგორც ქართველი პიროვნება, სამხედრო პიროვნება, რომ ჩემი პიროვნებიდან გამომდინარე, პიროვნული თვისშეგნებიდან გამომდინარე, რომ ჩემი მონაწილეობა მივიღო აფხაზეთის რეგიონში ომში, მაშინ სად არის ეს თქვენი ხელოვნებაში მაგ თქვენი რაიონის საზოგადოება, რომელიც ფაქტობრივად თოფები დამდგა მეც, რატო არ მოდიან ისინი როგორც მოხალისები ან იმ თოფები თვე გამიგეთ? რადგან მე მიდგებიან თოფები წინ, მაშინ მეც ეს აფხაზებსაც უნდა დავდგინა რა. ახლა თუ ისინი წინ უდგებიან მტრის ხათს და თქვენ თვითონ ამბობთ რომ თქვენ გამოგაცხადეთ ბარბაროსებად, მტრებად და ნუ ეს ასე მოხდა, ეს ახლა არ არის თქვათ რაღაც ისეთი რაც არ მომხდარა საქართველოში ვერ თქვა ესეთი რამე ხდებოდა ხოლმე ხშირად აცხადებდნენ მტრებად, მტრის სახეებს ახალდნენ, მაშინ ეს მოსახლეობა მხოლოდ უნდა მივესალმოთ ამ ნაბიჯს რომლებიც მე მივესალმები მოსახლეობებს აიღეს მაგრამ მე მივესალმები იმის შემდგომ რაც მოხდა შედარებით სტაბილიზაცია ბაზურებ უკვე ასე ვთქვათ ეს თოფებით და ვთქვათ ასეთი მასობრივი ენთუზიაზმი ჩაცხრა და უკვე ლაპარაკი წავიდა უფრო კონკრეტული და უფრო საქმიანი რომ გავაკეთოთ ერთად საქმე მე თანახმობ მე დღესაც თანახმობ დღესაც განვაცხადებ მთელი გურიის რეგიონის მოსახლეობას მე გურული პიროვნება ვარ გურული კაცი ვარ
მათალია ცხოვრობ დღესდღეობით თბილისში, მაგრამ გურიაში არის ჩემი ფუძე, ჩემი სახლი, ჩემი გარეგანი, გეთ. მე ვუზრუნველი ვარ, ლიხაურელი ვარ, წარმოშობილი. მე ჩემთან ზვალდებულად თვლი, რომ ყველა გურულს მოუწოდო, თუ ერთს უჭირს, დადეგი ერის გვერდზე, გამიგეთ. მაგრამ მე რომ მოვდივარ, თუ დამედგები წინ, ეს იმას არნიშნავს, რომ შენ მე მარტო დამედგე და იქაც ამახო ჩემთან ერთად, გამიგეთ. რა თქმა უნდა. ეს არის ძალიან დიდი სირცხვილი, რომ შენ შიგავომში, მხედველობაში, მაგრამ რაიმე თუ ეს ეთნოკონფლიქტებს რომ მომდენ საერთოდ რუსები, ეს იმას იანიშნავს გურიაში და არ არ შეიძლება საქართველოს შეტყობილი, მე თვითონ ყველა ქართველები ვარ და მე თუ დამედეკი თოკი წინ თუაში გაძიღა ზამოდი ჩემ დენდა დამედეკი აყოდე. სად იყავით? სად იყოთ? სად იყავით თქვენ? საერთოდ მე თქვენებს ლაბალობები ვიღა. ფადოლობაში თქვენ არ ყოფილი ჟურნალისტები ეგა. სად იყო ყველა ქართველი მაშინ როცა მე 12 თვე აფხაზეთში გავატარე ჩავაფში თოკში და იმაში. ჩემი ჯანმრთელობა, მე და ჩემო მეგობრებო ფადოლობაში მაგ გასოცი გაძიღა ეს რომ შეიარებული მილამდე შეცირა თავისი ჯანმრთელობა აფხაზეთის ომში. რო დამინახე დამომის არაკანონიერება, ამომის არაკაცური საქციელი ხედულობაში მაგ მთავრობის გამიგეთ. მე არავე შევარძოს არ უკ არც ბატონ შევარნათებს. ხელი მოაწერა ღმერთმა ქნა რომ შეიძლება დამყარდა დროებით საქართველოსში იყო მეგობრებო. მაგრამ ხედულობაში როცა მე გადმოვლა ხელ ანჩხუდი საზღვარი იმავე დღეს დაიწყო ომი აფხაზეთში. ამიტომ შეიძლება მე დღეს გამეჭდეს აფხაზეთის საზღვა დღე ერთ საათში, შეიძლება ერთ საათში გადავწყვიტო ეს პრობლემა. მაგრამ მე მოხარული ვარ რომ ჩვენ შეგნებამდე დავიდა ეს რომ ხედულობა მთელი საქართველოს შეგნებამდე ერე უნდა გამძლიანდეს და დღეს აფხაზეთის პრობლემა გადავწყვიტოს და არა გარშიგა პრობლემები განიგეთ. მაგრამ მეც ვიტყვი კიდევ გურიის მოსახლეობის განუცხადებლად კიდან რომ დღეს რაც არ უნდა მოხდეს მე აფხაზეთში ვიქნები თუ ჩოხატაურში ვიქნები და ანუ სამბერდიაში ვიქნები მე მაინც კანონიერებს აღგინესთვის ვიბრძოლებ. იმიტომ რომ აფხაზეთში სანამ და ეს საქართველოს სანამ არ მოხდება კანონიერების აღდგენა ჩვენ აფხაზეთში არ მიწერია. ამიგეთ ომის მოგება გამარჯობა. ეს იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად ეს პიროვნება მე შევარდნესთან არავითარი პრეტენზია არ მაქვს. გარს გამსაყურდეს არ მაქვს პრეტენზია. მე მაქვს ომის პრეტენზია. გაეთი რამდენი ხალხი და ამდენი ხელმოწერების შემდეგ ფაქტობრივად ისე ვიწება ომი. პიროვნება რომელსაც თავის თავზე აიღო ამდენი პასუხისმგებლობა დღესაც უნდა იგისოს პასუხისმგებლობა რომ ომი დამთავრდეს. თუ არ დამთავრდეს რომ ეს პიროვნება უნდა გადადგეს. ტერმა უნდა გადაწყდეს ვინ არის კარგი და ვინ არის ცუდი. გესმით? ეს არის ის, მე აქ არ მომბობ რომ მანდამაინც ის უნდა იყოს, ეს უნდა იყოს. ერმა უნდა გადაწყდეს. და ამიტომ მოვდივარ ჩვენ რომ კანონიერება აღსდგეს გამიგეთ. სანამ კანონიერება საქართველოში არ აღსდგება, ომის მოგება და საერთო საქართველოს სტაბილიზაციის ლაბარაკი ზეგნებია. ჩვენ საერთოდ როგორც ყველაერი ძნელი გზით მივდივართ ალბათ თავისუფლების და აღთქმული ქვეყნისკენ და ღმერთმა ქნას რომ ჩვენ ორივე მხარეს ვწდებოდეთ და ვთქვათ ვიცი რომ ორივე მხარეს უნდა და მხოლოდ კარგი. ჯერჯერობით ორივე მხარე თავისას ამტკიცებს ალბათ რაღაც კომპრომისი უნდა გამოინახოს. რაღაც კომპრომისი გამონახულია მე ჩემო მეგობრო, რომ გამონახულია, ამიტომ ფაქტობრივად ჩაერია ჩვენი მხრიდან. ჩვენ ეხლა მე თქვენ აღიხსნეთ, შეიძლება გურიის მოსახლეობა მარიცის საქართველოსში კი არსებობს კანონიერი ხელისუფლება, ქალაქ ზუგდიდში არსებობს უზენაესი საბჭო, მიდის მისი სესია, არსებობს მინისტრთა კაბინეტი, არის პრემიერ-მინისტრი, არის ყველა მისი მოადგილე. შეიძლება ეს კიდე ამოჭრან ახლა გურიის ტელევიზია, მაგრამ მე მაინც ეს ვალდებულია გურიის ტელევიზია იცოდეს და პრეზიდენტის ადგილზეა. მაგრამ ხალხმა ჯერ ხალხს ის აღიერსებია ეს ბედნიერება ის გამოჩდეს. გეტყვით რაღაცას. სანამ მე კიდევ ვიმეორებ, სანამ კანონიერება არ აღსდგება საერთოდ მასშტაბურად რაიმე პრობლემების მოგვარებაზე ლაპარაკი ზედმეტია. იმიტომ რომ ჩვენ არ ვებძვით არავის. მე გეტყვით რაღაცას, ჩემი ძოლშვილი დღესაც ტერორისტ ქვეშ არის თბილისში. რამოდენიმე ხნის შემდეგ ავტომატებით უთხოვდა თავს, მაგრამ მე დღეს არავისთვის ზედა მიფიქრია რომ ვინმესთვის თავში ჩავარდა, ვინმეს თავში ჩავარდა ან ავტომატი ან რაღაცა. არ შეიძლება ძალას ძალე დაუპირისპირდეს, არ შეიძლება რომ ბოროტებას ბოროტებით უპასუხო ამიგეთ. და ჩვენ ამიტომ მოვდიოდით რომ ხალხის თუ ხალხს შეეგნო ეს რომ ხალხს ეფიქრა რომ არა ვართ ის ხალხი, რასაც აცხადებს ეს მთავრობა შემოხედულობაში ფაქტობრივი ხელისუფლება. არ ვიცი ამ შავალაძის მთავრობა ეგრე გამსაყურდეს ფაქტობრივი ხელისუფლება. შეიძლება ითქვას ფაქტობრივი ძალისუფლება. ძალისუფლება, მაგრამ მინდა და ხალხს გაიგო გურულ ხალხს რომ ეს ასე არ არის, რომ არც მეგრელები არ მოდიოდნენ მას ნანაკ მოდიოდა ყველა გურული კაცი. ყველა გურულები ვარ. მე მყავს პირადად 120 კაცი, 120-ვე გურულია. ყველებამდე ვარ შეარაღებული. მიდგებით თოფებით, მიდგებით რაღაც გეკოები და რაღაცა და ტანკები და ბეტერები და ბერდემით მოდივარ. რა თქმა უნდა, მაგრამ ვერ დამამოგდი, მაგრამ მე ზულებული ვარ გავჭედები და მაგრამ მე და სიცხლის ღურა. ეს ფთავრობა ფაქტობრივად ხელს მოკი აცხადებს რომ გურიაში მიადგეს ყაჩაღები ბანდები და უნდა ხალხი დაციოგება. ესე იგი ჩოხატაურის და ოზურგეთის მაცხოვრებლები ფიქრობენ რომ მოდიან ბარბაროსები და მათი სიცხლე. არ მე და სიცხლე ყველა. მე ისე ჩემი დედა ყველა ეგ და ჩემი დედა ჩემი ძმა და ჩემი ყველა ეგ. მე დიდი ხანია ძალიან ზრუნავ რომ
ყველაფერი წარმატებით გადაწყდება. Ერთი და იგივე ბიზნესაგან სხვადასხვა გზები არსებობს, მაგრამ საბოლოოდ მაინც ერთ ადგილას უნდა მივიდეთ ყველანი. საქართველოა ჩვენი მიზანი და როგორც ყველა ყველა გზა რომში მიდის, ჩვენი გზაც ალბათ რომში უნდა მივიდეს. Თქვენც და ჩვენც ერთ საქმეს მომსახურებით, თქვენ სხვებზე ნაკლებად არ გიბრძოლიათ. ბრძოლა არ შეგიძლიათ ის ასოციაცი, როგორც იტყვიან ასოცი მებრძოლებიჭი არ მომეც აფხაზეთში ალბათ თუ სადაც დაჭირდება თავის ქვეყანას ფიცის ქვეშ მდგარი ბიჭების თქმა იქ დადგებიან. იმედი ვიქონიოთ. Რაჭი ეხება ეხლა იმას გენ მეთქვეთ რომ პრობლემა მოგვარებულია, კი ჩვენი მხრიდან ჩვენი უზენაა მე როგორც ეგონა ვახსენე უზენესავჭო მუშაობს, დღეს იყო ჩვენი უზენესავჭოს დებუტატი სპეციალურად მომებული აფხაზეთის რეგიონში და დღევანდელი ჩვენს მიერ კანონიერი ტერიტორიებზე რომელიც ჩვენ აღვადგინეთ არიან გელანდია, რომელიც ფაქტობრივად აწარმოებდა ბატონ თენგიზ გედევანთან და მოწინააღმდეგე მხარესთან, დაპირისპირებულ მხარესთან, მოწინააღმდეგე არ შეიძლება ეთქვა ქართველებს შორის მოწინააღმდეგე არ უნდა იყოს, დაპირისპირებულ მხარესთან მოლაპარაკებს, მე მგონი დღეს ყველაფერი გადაწყდება და მე პირადად ჩემი შენიერთების ადრესს რომ ჩვენ ისე ჩვენ ის ლოკაციას ადგილს დაუბრუნდეთ და რამოდენიმე დღის შემდეგ ისევ ცოტა გამომჯამთელდები, ცოტა ფაში ნახეთ მოხეტიალი ხალხი ვარ და გამომჯამთელდები და მე მგონი აფხაზეთში წავალ, იმიტომ რომ საერთო მტერთან გვაქვს საქმე და მე მოუწოდებ ყველა იმ გორულს. ესენი თუ ვაშკაცები არიან მე თუ ჩვენ ვიმყოფებით ჩოხატაურის რაიონის ტერიტორიაზე დისლოცირებულ დღესდღეობით ეგრეთ წოდებულ ლოთიფობალიას შეერაღებული რაზმის მებრძოლებთან. ეს მებრძოლები იგივე ჩვენი ძმები არიან, ჩვენი მეზობლები არიან, ჩვენებურები არიან. მე მინდა ჩვენ რამდენიმე კითხვით მიმართავთ მებრძოლებს, თუ კი ასე შეიძლება ეწოდოთ. თქვენ დიდი პრობლემები შეუქმნით, ასე ვთქვათ, და ჩვენ ერთმანეთს სამე დღეა გურიის ტერიტორია საომარ მდგომარეობაში იმყოფება. იქნებ გვითხრათ რა ხდება, რა შეასახმე თქვენზე უფრო არავინ არ იცის. თქვენ აქ დგეხართ და იცით რა ხდება, რისთვის დგეხართ, რისთვის დგას თქვენ წინ ჯარი, რომელიც სოხუმში უნდა იდგეს. რაი ჩვენ ასოდეს ხელი არ არის, არ შეგვიშლი არც იქით წასვლაზე, არც აკეთებ ჩვენს სული და გული თმინდა წევიდეთ სოხუმში, მაგრამ გაგვატარონ, ნუ უცენ ჩვენ დისლოკაციის ადგილი ნუ იქნება, ჩვენ შორის ნუ იქნება ტყვიის სროლა და ედა შევდი ერთად დავდგეთ და ვიომოთ, ვებრძოლოთ ამ იმას ვინც აწყობს ამ ომს სოხუმში და შევებრძოლებით ჩვენს არ ნაკლები ბიჭებიდან აქანედან ნაკლებად შეუძლია ომიდან ნაკლები ვაჟკაცებიდან თუ აი იქიდან ერთმანეთს ვესროლოთ, ერთმანეთი დავხოზოთ, მე არა ამაზეა გრულები ვარ და ერთად უნდა ვიცხოვროთ და ერთად უნდა ვიყოთ. სროლი თუ შემოვედი იქიდან და კაცი მომგვალი რაღაც მინდა მე ჩემ რაიონში ცხოვრება და აი წერ გამართლო სროლი თუ შემოვედი და ფასად შემოვედი და რაღაცა ჩვენ არავის არ მაშინებ და არავის არ ტეკობ და არავის არ მართნებ და არავის იყვნენ კაცო ეგენი მისდა და ჩვენ ვიყავით ამ დღესაც ამ საქართველოში და ვცხოვრობდით და არ გაგვიყვია საქართველო და რა არის ახლა მანდამე ჩვენ უნდა გევიყოთ შამოვა და დაბრებით ეგ ერთადგეზე ბეტარა ბიჭები მეემზადებიან ყველაფერი იგი არ საქმენი მეემზადებიან შეიცვან და ტანზე არ აქვენ და არაფერი უბრალოდ მიდივართ რომ დავისვენო ერთი ხუთი დღე ალბათ და რაღაცა და ავდგებით და დანზე ჩავიცვან, ფორმა რაც ვია ვერ ბიჭებს, მე მაგალითად ფორმა სახლში მაქვს, ვიცი რომ უნდა წავიდეთ აფხაზეთში. ეხლა ფეხზე არა, ტანზე არა, საჭმელი არა, ვარ სოფელში გამოკეტილები, საჭმელი სოფელში ხალხს არ აქვს, თვითონ და ჩვენც ვერაფერს ვერ ვამბობთ, რომ რა უნდა ქნან იმათმა და ანდა ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, ზივარ და ველოდებით რომ გაგვიშვებენ, სახლში მივდივარ და სახლში არ გვიშვებენ. არ შევდივარ ჩვენ იმისთვის, რომ აი რაღაც გონიათ მაგას გადატრიალება მოვახდინოს და გადატრიალება მივდივარ ჩვენ ჩვენი გზა გვაქვს რა, შეგვიძლია ჩვენ მოვაბრუნოთ აქედან ჩვენი ტექნიკა და ყველაფერი, ტექნიკა დიდი გვაქვს ძალიან და ბიჭები კაი ბიჭები არიან ჩვენს გვერდით, არა წამოსული ვართ აქედ და მივდივართ ასე, გვინდა რომ ჩვენს ოჯახში გავიაროთ და ჩავიდეთ და შეგვიძლია რომ მოვაბრუნოთ წამოვიდეთ აქედ, მაგრამ რატო გზაზე ვარ და რა ჩვენზე მეტი ძალა ყავთ მაგაც და ყველაფერი წამოვიდნენ ჩვენთან ერთად და დადგნენ და ვიომოთ აფხაზეთში და ტერი ვინაა და მოყარი იგ გამოჩნდება.
ესე იგი ეს საკმაოდ საინტერესო კუთხით წარმოაჩენს ჩვენ პრობლემას. ესე აქ საქმე არ არის, არის თქვათ არა, ესე უბრალოდ იგივე საუღაცხოვრებო პრობლემები, რაც ყველას გვაწუხებს, იგივე საერთო გვერდში დგომა. ესე იგი აქ ასეთი კონფრონტაცია, როგორც ასეთი გამოკვეთილი არ არის. ჩვენი მხრიდან არა, ჩვენი მხრიდან ნამდვილად არა. ჩვენ მიზანია შევიდეთ ჩვენს ოჯახებში, მოემზადოთ და ერთად ამ აგვერში იქნება თუ ის გვერდში არ იქნება ერთიანი ძალით ვეომოთ ეს დღეს ზომია საქართველოში და არა ჩვენ შინაურ საგმეში გარჩევის დრო. მაგის დროც მოვა. რომ იქ არიან ახლა ბიჭი მხედრიონელები არიან, რაღაც აჭარიდან შემოიყვანეს ჯარიო, რაღაც ისო. იმ მხედრიონში ჩვენი ძმაკაცები არიან და ახლობლები არიან და ბევრი ისეთია, შეიძლება გუნატგენიც კი არა ჩვენზე, ჩვენც ვართ, შეიძლება გუნატგენი, მაგრამ ბოლო-ბოლო ხომ უნდა მოვიდეთ აზაზე, რომ ჩვენ ერთმანეთს უნდა დავუდგეთ გვერდში და წავიდეთ და საერთოდ გარეშე მტერი ვინცა, ის იმ გარეშე მტერს ვებრძოლოთ და სხვა ახლა. ისევ ჩვენი შინაურები, ჩვენი იგივე ძმები მეორე მხარეს თხილს იქეთ როდგან არიან, იგენი ქმნიან ისეთ ატმოსფეროს, თითქოს ჩვენ ვეწინააღმდეგებით მას და ხალხში ავცელებენ ათასნაირ ჭორს, მოდის ქობალიას ყაჩაღები, წინ მოუძღვება გურულები და თითქოს გურიის დალაშქრა უნდოდეს სამეგრელოს. ასეთი რამე ჩვენში არ ყოფილა, აზრადაც არ მოსული არავე. თუ შემოვიდნენ დაქრიტავენ, თუ შემოვიდნენ სახლებს დაგიწვამენ, რაც ვერჩი ძმაოს, რაც მე იწვალა, იშრომა ღმერთმა შენ სიცოცხლე გაჩუქა, მე წაგართვა ვინავარ, ვერ წაგართვა. ამდა რატო ხერ იმ პატარა მიგიშეს თუ შოვსდომენ კაცი არსებობს საერთოდ? არ არსებობს ქვეყანაზე, რომ კაცი არ იყოს შეცდომი და შეცდომა არ ქონოდეს და მაგიზა მაივლი მარ ტყულაზე მეტია და ტყულა ჭორებია. მაგიზა თქვენ ცგარიათი ციდი და ყველა მიცის, რომ არავინ არავის არ მოკლავს და არ უნდა დამხავს ეს სისხლისღვრა და ვის უნდა კაცი. ესე იგი, ესეც ალბათ ჩვენი ქართული ხასიათიდან გამომდინარეა, რომ ჩვენ ერთი და იგივე აზრების დასამტკიცებლად ერთმანეთს ტანკებით მივადექით, ასე გამოვიდა. ტანკებით ალბათ სამწუხაროდ, მაგრამ ალბათ რაღაც უფრო უნდა მოგვენახა თქვა გზები და ხერხები იმისთვის, რომ ერთი და იგივე საქმე გვეკეთებინა ისე, რომ ცოტა სხვანაირად, არა ძალის პოზიციიდან, არამედ რაღაცნაირად იქნება, ასე შეიძლებოდა რომ მომხდარიყო. ჩვენ ამიქნებ ქონდათ ცდელობა. ჩვენ ვიღავით კეთილარში დავანაგებული. ერთ ადგილზე ვიდეგით. დაწებული ლანჩხუთის ტერიტორიიდან თხოვთ, რომ გაგვატარეთ, არავის არაფერს არ ვერჩით. ვივდივართ ჩვენ დისლოკაციის ადგილზე. ვიღრით თავს იქ, თხოვთ რამდენი ხანი, არაფრით არ მოხერხთ ამ ხალხთან მოკლედ საერთოდ გამოხერხა გამონახვა. ვითომ ჩვენ იგენი ვიყვეთარა. უცხოვ ლანეტებად ვიდა. იმას მოყვა მსხვერპლის მოყვა კიდე მაგას უდანაშაულო ხალხის სისხლით დაიღო რა მაგენ მაგად კისერზეა მათ ის ლანჩხუთში რო ძები დაღუწეს შემოგვა კიდე რაც ალბათ ყველაზე უფრო მეტად სამწუხაროა და სხვა ჩვენგანი ისე განიცდის როგორც მის ძმის დაღუპვა ძმის სისხლით დაღუპვა ეს ალბათ ისე უნდა გავიგოთ რომ მსგავსი რა ორ შემთხვევაში ჩვენი ხელიდან არ უნდა იქნეს დაშვებული მსგავსი მხდარს. ყველანაირად ვთქვით, რომ არ მოხდეს ისეთი რაღაც, რომ იარაღი და ეს დასაწვავი რა დამთავრდეს, ეს უმედურება და ამას ამდგები და ტელეფონის ბოძია თუ რაღაც წინადგმის ბოძია იმაზე შემოვახვე ათმინ ავტომატი დღეს და გუშინ არ დამეგავებია ხელში და სერვერზე არ გვინდა ჩვენ ეს დოლა და უმი და ამის გულითვის არა რა. უბრალოდ ჩვენ მივდივართ, ვიბრძოლებ ჩვენ მხოლოდ ერთად საერთოდ მტერი ვინც ყავს აი აფხაზეთში რომ არიან და აწიოგებულია რომ არ იქ აფხაზეთი აღარ დამთავრდა აფხაზეთის პრობლემა და ბოლო-ბოლო თუ ვაჟკაცები არიან და კაი ბიჭები არიან და მაინდამაინც აღარ არ მინდა ვიცი რომ ეთერში გავა ეს გადაცემა და ცოტა არ მინდა ცუდად გამომივიდეს და რაღაცა თხემლის ფოთოლს ვახლებთ ხანდახან სიგარეტი რომ არ მოგია თვითონ დგარიან მეორე ხარ და კაი მალბოროებს იღებენ ჯივიდან მეც მინდა გაიცხოვრებას მე ოჯახი ვიდოებული მყავს და თულშვილი რუსთავში მყავს იგი რასახში არავინ არ მოგა წამოვიდნენ იმათმა ჩემთან ერთად იბრძოლონ იქ და ჩემ ბიჭებთან ერთად რო გვიძახიან აქ ყაჩაღები და ბანდიდები ხარ თუ და მე რო ჩამოვალ ერთად დავაშენოთ ახლავე და გიმრიელი საქართველო მაგენი კი არ აშენებენ აბატია და ანგრევე ასეა თუ ეს გავა ეთერში ავიდეს მე მე არავის არ მეშინია რა ბოლო-ბოლო მოვლენ აზრზე რომ არა ვარ ჩვენ იმ წრის წარმომადგენლები რომ ქვეყანას ვანგრევდეთ რა წრები არა ვარ გვინდა ძმობა იმ დღეს 28 რა რიცხვი იყო 28 იყო არა შერიგების დღეო რა გუთენია დილით ადრე ავდა ეგ მე არავის არ მენდორი
უთენი ავდექი და ეკლესიაში დავედი სანთელი დავანთე დედმა მარამხოს და ორი სანთელი დავანთე ჯემშობლების იმაზე და მე ერთი სანთელი ავდექი დავანთე რომ ღმერთო მეთქი თუ ვინმე გვენდურის მეთქი მე არავის არ ვენდური შევლიგდეთ მეთქი რა ნაღდათ არავის არ ვენდური ალბათ აუცილებლად უნდა შევეგდე და ისევ ერთად უნდა ვეომოთ იარაღით იქნება თუ ვიარაღოთ იმ ხალხს ვინც ანგრევს ამ ცხოვრებას მაგრამ მაინც უფრო მეტად ალბათ კარგი უნდა დავინახოთ და ვეცადოთ რომ ყველაფერში დავინახოთ ეს მშენებლები მარტო მკრებელებიც ხო არა ყო სადა თქვენთან ერთად ბიჭებიც იბრძოდნენ ალბათ ის ბიჭები რომლებიც თქვა დღეს მეორე მხარეს არიან ერთადაც იბრძოდით ბევრია მე ბევრია მაგნაერები მაგრამ იცინით მგონი ჩვენ მგონი კი არა ჩვენ ბევრი დადგა ჩვენ გვერდს ბევრი ჩვენს გვერდში დადგა ბევრი იქითაც არის მაგრამ იგენიც იმ ჭუაზეა და იმ მასზეა რომ ერთად და შერიგებით და უსისხლოდ მაგრამ ზოგი იმნაირია რომ დარობოტებული ყავენ და ჩვენ თუ მივედით არა ჩვენ მოუკლავთ და საყლებს დოუწვავთ და ცხრა აღარა ეს ცოცხალი ადამიანის რობოტომია და არსებობს რობოტი რკინის და კინასაც კნეტენ ხალხი კნეტენ ახლა ტყვიანას უზამს კინასაც და ასე და
ne mi ne? Bobi Bobi. Sami di. İyi gaz gamı vardı. Vay çapla süper olmuş. Aliko chala davle gachi gachi gavmar des gurule jwa wagra ravi bijo chandre di ashi rastaba be Çoğu da oris kuydri, namdülü çoğu da oris, namdülü kartörü, çemi bakuat sinzadze, misi izma giyat sinzadze, çemtan aris, soslo çemtan aris.
ევრი ბიჭებიანენ ახლა გვარები უცბად არმახსენდება სოღელაზე და ვიბძით ქეხედავთ უკვე რა კარსაც ხედრიალებს პოზიციაზე იმყოფებით უკვე ჩვენს იქით არის უკვე ფოთი არის დახლებით 9 კილომეტრში და შეიძლება ამეღამაც შევახციოთ შიდ ნუ ბიჭები არიან ვაშკაცური სულის კვეთებით კაცურად ბრძოლობენ შიშის გრძნობა არავის არ აქვს და ყველა ჩოხატაურელს მოუწოდებ ვინც კი არის და რაიონი უყარს აქედან იწყება აი ეს აქედან იწყება ამათი ამბავის საერთოდ რო თავი დაახსენ ჩოხატაა ფოც აუცილებლად შემოვლიან ჩოხატაუშის და თავი არის რომ აქედან ვიზურნოთ და ვიბრძოლოთ აკა სიცხეს უკანასკნელთან აქ ახედავთ უკვე ბრძოლები მიმდინარეობს ფოთის შესასვლელთან ეხლა ხმა ისმის ბატონო ეხლა იყო აქ ჩვენთან ერთად იყო ხედრიონის უფროსი ბატონი ჯაბა იოსელიანი გამხნევა ბიჭები დავალებები მოგცა და მისი დავალებებით დღეს დგავართ საგუშაგოებს ასე რომ ვთქვათ და საფრებში ეხლა ბიჭები განლაგებულები არიან პოსტებზე მე მოუწოდებ ყველა ჩოხატაურელს რომ ავტომატები დრო აქვს სახლში შენახული და რომ ალავენ იქა და დაძვე სანადირო დააქვს სურების ტყეში და იმაში ჩამევიდნენ ახალი და აკინადირონ მტრებზე ყველას რო ჩავალ მაშინ მე მოვლი და ყველას სიები მაქვს ვისიც აქ და ყველას ჩამოვარდო მიმი არაღებს ჩამოვლია რაიონი დეიცვან იქა თუ არა და რაიონი დეიცვან აქიც არა იქაც არაიან იქაც არაიან და შემოდიან იქ 1000 ყაჭაღები და 1000 ჯულის ისინი და რაიონში დადგენ პიკეტები და ბიჭებს ახან იმედი ქონდა რომ არიან ახლა რაიონში ჩვენ რო ვართ აქ აბრძოლებთ ჩვენ იმედი გვაქვს იმისთვის რომ ვაშკაცები დარჩენ იქეთ და იბრძოლებენ თქვა და იქაც არ უნდა შეუშვან არავის და თუ იქ ბრძოლა არ შეუძლია მაშინ აქ მევიდეთ თუ არ შეუძლია და დაიყარონ მიწა გულზე და მოკლა მეორე ვაშკაცი აქ ახლა დახოცილია ჯერ ახან გეური ბატონო ეს დავამატებდი 210-ს ყველა ჩოყატაურელს გადაეცით რომ აქიდან იწყება ბიჭებო გურია აქიდან იწყება გურია ჩვენ არავის აფერს არ ვერჩით ჩვენ ვიცად გურიის მისაწყებს სხვა ჩვენ აფე არ აღვაძვრებს მეტი საქმე ჩვენ არავის არ აფერი არ აღვაძვრებს აგიმართოთ ჩოხატაურლებო კარგად იყავთ უგელა ყველა ჩოხატაურელმა იცის რომ ჩოხატაურის პოლიციის უფროსის მოადგილება და მე ვარ ბათუმელი კაცი ჩემთან ერთად გურიის მისაწყალს იწევს ჩემი აჭარის მაგის იყო დაჭირილი. ხო. ჩემთან ერთად გურის მიწაწყალს იცავს აჭარელი კაცი, რომან დუმბაძე. კაცური კაცი ის ჩვენთან ერთად არის აგერ სანგარში და ჩვენთან ერთად ბრძოლობს. აგერ ახლა ბახვაცინცაძის მანქანა დაგვიცხრილეს. ჩვენთან ერთად იყო კიმეღა მაუფეთქდით კაცო. ბათუმის штаბის უფროსი, ბრიგადის штаბის უფროსი ვიცე-პოლკოვნიკი დუმბაძე რომან. მე მოუწოდებდი ყველას ესე იგი რომ აი 20 წელზე ზემოთ რა ახალგაზრდებს ყველა მე აიღოს იარაღი და დაიცვას მინძაწყალი მეც არაფერს არ ვიტყოდი. იმიტომ ყველა ვალდებული არის რომ დაიცვას თავის მინძაწყალი. ეხლა ხო იცით ისეთი მდგომარეობა დადგა რომ უკვე ქართველი ქართველს მიდებს. ძანთხოთ ჩვენ ბათუმიდან ჩამოვედით 30 კაცი კიდევ ველოდებით ჯგუფს. ხო და ალბათ ყველა კუთხიდან მოდიან რომ დაიცვათ ჩვენი მინძაწყალი. საქართველოს ახალგაზრდებს ახლა მაგის გადაღება რა თქენდა? ისე დასახაჩა ხო? ისინი გადაიწყო. არა. არა. ძინა გასულიო. ძინა მოხდება რა. 20 კაცი შევადგენ და 20. აი დაიწყო. ისე ესაა. აი გამოჟღებული და ეს და იმედი არა თუ არ დამიგარგია. საქართველოს კარგად იქნება და ხალხი ბედნიერად იცხოვრობს, ამის იმედი ყოველთვის ჰქონდა და მეკრება და ესეც იქნება. ისე რომ
ყველამ დაინახა და ყველამ გაარჩია რომელია მართალი და რომელი მტყუარი. ადამიანი რომელიც პიროვნებას შესწირავს თავის სამშობლოს, თავის მიწას, უძველეს ძველ მიწას, ის არაფრის ღირსია, ერთი სახელი აქვს იმას მომავალს. ესე ყველაფერს თავის სახელი დაერქვა რა? რა თქმა უნდა, ყველაფერს თავის სახელი დაერქვა. და შეიძლება უკვე ითქვას, რომ ჩვენ გვაქვს შინაურ მტერთან სახელი, რა? შინაურ მტერთან არა, შინაურ მოღალატეს, რომელიც ზურგში გვეს რო დატყვია, როდესაც ჩვენ სოხუმზე ბრძოლობდით და აფხაზეთის მიწათხრის უძლებდით. ჯერ მათი სახელი მაგას არ დაერქვა. რომ მაყურებელს შეიძლება რომ იმედიანად მაგას გაჩნდეს გავაწელი გარჩევხავს, გაიხარს, მერთმა იმედი რომ მოუშავს. ჩოხატორის გვარდია ისევ ომში მიდის, ისევ ბრძოლაში მიდის. ამჯერად თანავის თანამოძმებთან საბრძოლებლად. იმედი მაქვს ეს ბოლო შეტაკება იქნება. ბოლო შეტაკება იმდენ გაგებით, რომ მეტი ომი არ მოგვიწევს ერთმანეთთან. იმედი მაქვს ყველა ცოცხალი დაბრუნდება და ყველა ჯანმრთელი დაბრუნდება თავის ოჯახს და კერას. ხვალ კიდევ 15 კაცი დაემატება მათ. ჯერა ჩვენი გამარჯვების. ჯერა რომ ღმერთი ჩვენსკენ იქნება. არა, საშინელი გზნობაა, როცა მიდიხარ ქართველი ქართველის ძინავამდე. ისე შეიძლება ითქვას, რომ ძნელია პირველი ესულო ქართველმა ქართველს. ამიტომ არც არის ეს შეტაკება ასე დაძაბული. ნერვიულად დაძაბული ჩვენთვისა და ალბათ მათთვისაც. ძალიან ბევრი ნაცნობი, ძალიან ბევრი ძველი თანამებრძოლი. რომელთანაც ერთად ვომობდით, ზოგთან ერთად თქვათ სამაშაბოში, ზოგთან აფხაზეთში, ასე შემდეგ, ეხლა არიან იქ, აი მსგვარს იქეთ, სადაც ჩვენი გაგებით თავდება ნორმალური აზროვნება და იწყება ფანატიზმი. არამ ასე ჭირდება ალბათ საქართველოს, ასე ჭირდება ალბათ ჩვენი შვილების, შვილიშვილების მომავალს და მოსაკვეთი ალბათ უნდა მოიკვეთოს. აი ამ განწყობილებით მიდიოდა ცოღალანი. აი მეტად ეს ვერაფერს დავამატებ. ეს რა მოვა რა? ხო, ხურის ისმინე. და რა, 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 რა,
Şimdi nakane de yemedim be genç. Tamam. O da şu maşini alıp pesalı çivi genç. Tormet. Ha? Tormet. Tormet de mi oğlum? Anam da yine. O bana güzel ya burası. Sen ne yapayım? Anam da yine. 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 Anam da yine.
Ne yapıyorsun? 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 Ne yap